26 მაისის ეპიზოდთან დაკავშირებით სასამართლოში სახელმწიფო ბრალდება მოწმების დაკითხვა დაასრულა. ამ წუთებში მტკიცებულებების წერილობით გაცნობა მიმდინარეობს. ხდომას ბანო მერაბიშვილი დღეს არ ეძრება. პარალელურად სასამართლოსთან 26 მაისს დაზარალებულთა აქცია გაიმართა. ისინი ყოფილი მინისტრის ბანო მერაბიშვილის გასამართლებას ითხოვენ. ადგილზე იმყოფება ჩვენი ჟურნალისტი და ნინო არღულიანი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ნინო, პირველ რიგში როგორ მიმდინარეობს ხდომა სასამართლოში? ამ წუთებში მიმდინარეობს საქალაქო სასამართლოში 26 მაისის საქმესთან დაკავშირებით ყოფილი პრემიერ-მინისტრის სასამართლო პროცესის სახელმწიფო ბრალდება დღეს წერილობით მტკიცებულებებს წარადგენს. დღევანდელ პროცესს არესწრება პატიმარი ვანო მერაბიშვილი, თუმცა მისი ადვოკატების ხდომის დაწყებამდე აცხადებდნენ, რომ ხელისუფლებამ ვერ შეძლო 26 მაისის საქმეზე დაემტკიცებინა ვანო მერაბიშვილის ბრალეულობა. საპირისპიროზე საუბრობს პროკურატურა. 26 მაისის პროცესი ზოგადად ბრალდების მხარეს მიყავს არა მინისტრის ბრალეულობის გამოსაკვეთად, არამედ რაღაც პიარისთვის, იმიტომ რომ გაუგებარია არც ერთ მტკიცებულებაში არ არის საუბარი, რომ მინისტრმა რამე დანაშაული ჩაიდინა. ბრალდების მხარემ ფაქტიურად მოწმეების დაკითხვა დაასრულა და დღეს ვაპირებთ წერილობითი მტკიცებულებების გამოკვლევას, მათ შორის იქნება ის ვიდეო მასალა, რომელიც ასახავს 26 მაისის აქციის დარბევის დეტალებს. სასამართლო პროცესის პარალელურად ამ წუთებში საქალაქო სასამართლოს ეზოში მიმდინარეობს 26 მაისის დაზარალებულების აქცია. ისინი მოითხოვენ სასამართლოსგან, რომ გამოიტანოს ობიექტური გადაწყვეტილება და გაასამართლოს ვანო მერაბიშვილი და ასევე აღნიშნავენ, რომ ვანო მერაბიშვილთან ერთად უნდა გასამართლდნენ ყოფილი მაღალჩინოსნები, მათ შორის ადეიშვილი, ახალაიები და ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ისინი ასევე მოუწოდებენ პროკურატურას წარდგეს უფრო მეტი მტკიცებულებით სასამართლოს წინაშე მათ ბრალეულობასთან დაკავშირებით და ასევე მოუწოდებენ პროკურატურას გადახედოს იმ კადრებს, რომლებთან დაკავშირებითაც არსებობს კითხვის ნიშნები და გაათავისუფლოს ისინი სამსახურებიდან. აქცია მიუხედავად იმისა, რომ მანდატური სამსახურის ხელმძღვანელმა აქციის მონაწილეები რამდენჯერმე გააფრთხილა, რომ სასამართლოს ეზოში არ შეიძლებოდა კანონის მიხედვით აქციის ჩატარება, რადგან კანონი არეგულირებს, რომ სასამართლოსთან 20 მეტრის რადიუსზე არ უნდა გაიმართოს საპროტესტო აქცია. მიუხედავად ამ გაფრთხილებისა, აქცია ამ წუთებში სასამართლოს ეზოში მიმდინარეობს, პერიმეტრ საპატრულო პოლიცია აკონტროლებს. ერთს აიკეთოს ეს პლაკატები გამომკახლა რომ გააჩვენოს თავისუფლება ვანოს, ხო შეიძლება? არაფერი არ შეიძლება. თავისუფლება ვანო არ შეიძლება. აკე მოაწყვეტ გენერალური პროკურორი გააჩვენებს ყველაფერს ამოგდანდით გააყვება ეს ჩვენი თანამშრომელი. აცალე ნუ ეკამათებით. სასამართლოს ტერიტორიაზე არ შეიძლება სასამართლოს ამას 20 მეტრის რადიუსით შეუძლიათ ამ ხალხმა გამოხატონ თავის პროტესტი. რაც უნდა ისიც არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქმე მიდის, პროკურატურა მიდის, საზოგადოებას აქვს პროკურატურის ნდობა, სამწუხაროდ საზოგადოებას არ აქვს იმ სასამართლოს ნდობა, სადაც არის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ბატონი კუბლაშვილი, რომელიც არანაკლები დამნაშავეა ვიდრე მერაბიშვილი. ყვაყვილობა საზოგადოება დღევანდელი ბარსაჯულებით და ნუ გვაიძულებენ რომ გადავიდეთ ლიჩის წესით. ვანო მერაბიშვილი და დოქტორ ხალაია და უამრავი მაგათკანი იმსახურებს ლიჩის წესს. ჩვენ ვართ კანონმორჩილი საზოგადოება და ვითხოვთ ჩვენივე არჩეული ხელისუფლებისგან რომ აღადგინოს სამართლიანობა და ყველა დამნაშავე იქნეს დასჯილი და დამნაშავე ნუ არიან მაღალ თანამდებობაზე. ვანო მერაბიშვილი იყო მარცხაჯულების კიბო და ხორცმეტი, ბოღმა, შური, ღვარძლი, რომელმაც ქართულ ხალხს წამების მრავალწლეული გაუჩინა და ჩვენ მოვითხოვთ რა თქმა უნდა ამ ადამიანის დასჯას. რასაც გადაწყვეტილებას გამოიტანს საქალაქო სასამართლო, ეს 28 თებერვლამდე გახდება ცნობილი, რადგან როგორც ცნობილია 26 მაისის საქმეზე ყოფილ პრემიერს ვანო მერაბიშვილს პატიმრობის ვადა სწორედ 28 თებერვალს ეწურება.